მოგესალმებით, მე ვარ თებო ინასარიძე, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. დღევანდელ გადაცემაში მუნიციპალიტეტში ბავშვთა უფლებების კოდექსის მოთხოვნების იმპლემენტაციაზე და ზოგადად რეგიონში ბავშვთა უფლებების მდგომარეობაზე ვისაუბრეთ. გადაცემის სტუმარი არის სამცხე-ჯავახეთის სამხარეო განვითარების პროგრამის მენეჯერი ნინო ლომიძე. მოგესალმებით, კაპიტან ნინო, მადლობა რომ გვერთვით. გამარჯობა, მოგესალმებით, პირიქით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მადლობა. ბავშვთა უფლებათა კოდექსი, როგორც ვიცი, სულ ახლახანს 2020 წლის 1 სექტემბერს ამოქმედდა. პირველ რიგში გითხრათ, რა მნიშვნელობა ჰქონდა კოდექსის მიღებას ქვეყნისთვის და რამდენად ხდება მიღების შემდეგ მისი ეფექტურად აღსრულება, ასე ვთქვათ, რამდგომარეობა გვაქვს მიღებიდან დღემდე. ბატონო, პირველ რიგში ალბათ კარგი იქნებოდა მეთქვა, რატომ მოგვიჟენ საქართველო და რატომ ვართ ამ პროცესში ჩართულები, იმიტომ რომ ჩვენ წლებია 2000 წლიდან სამცხე-ჯავახეთში კი 2008 წლიდან ბრძოლვადიან პროგრამას ვახორციელებთ. ეს არის ბავშვთა კეთილდღეობის პროგრამა, რომელიც სამწუხაროდ გასულ თვემდე მხოლოდ ახალ რეგიონის ორ მუნიციპალიტეტში ხორციელდებოდა. ეს იყო ადიგენის და ახალციხის მუნიციპალიტეტები და ასევე შეზღუდული ჰქონდა თემების რაოდენობა, რომელსაც ფარავდით. ეს იყო მხოლოდ 18 თემი, 18 სოფელი ახალციხის და ადიგენის მუნიციპალიტეტებში. World Vision-ი როგორც ბავშვთა დაცვის ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია, მისი მთავარი ამოცანა ყოველთვის მისი პროგრამირების ფარგლებში იყო ბავშვთა კეთილდღეობის ხელშეწყობა და ჩვენ 2008 წლიდან დღემდე ზუსტად ვმუშაობდით რამდენიმე დონეზე. ხაზი უნდა გაესვას ოჯახის დონეზე, უშუალოდ ოჯახებთან ვმუშაობდით და რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო სისტემურ დონეზე მუშაობა და ხელი შეგვეწყო, ესე ვთქვათ, სისტემის გაძლიერებისთვის ამ მიმართულებით. და უნდა აღინიშნოს ასევე ის გარემოება, რომ ჩვენ სამცხე-ჯავახეთის პროგრამა ვიყავით პირველები, რომლებმაც სისტემურ დონეზე ამ მიმართულების გამართვა დავიწყეთ და ჯერ კიდევ 2016 წელს დავიწყეთ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, საქართველოს პარლამენტთან საუბარი იმაზე, რომ მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტები იყვნენ ჩართულები სოციალური სამუშაოს განხორციელებაში, რომელიც გულისხმობს ზუსტად ბავშვზე ზრუნვას, პრევენციული кейსების მართვას და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს მიერ დაწყებული პილოტი იყო ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ტრიგერი იმის, რომ საქართველოს პარლამენტს ქვეყანას დაეწყო მსჯელობა ბავშვთა დაცვის კოდექსის შემოღებასა და ამოქმედებაზე. რა თქმა უნდა, არ ვიყავით ერთადერთი ორგანიზაცია, თუმცა ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი ამ პროცესის ჩვენ ვიყავით. 2019 წელს უკვე მივიღეთ ბავშვთა დაცვის კოდექსი, რომელიც უდიდესი მნიშვნელობის არის ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ კოდექსის თანახმად 2020 წლის 1 სექტემბრიდან უკვე ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს დაევალათ სოციალური მუშაოს, ესე ვთქვათ, განხორციელება და მოხდა ამ უფლებამოსილების დელეგირება ზრუნვის სააგენტოდან, სოციალური დაცვის სააგენტოდან უკვე ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს. ეხლა რატომ იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი? იმიტომ რომ ყველაზე ახლოს თემთან მაინც დგას მუნიციპალიტეტი, შესაბამისად მას უფრო ხელეწიფება, მას უფრო აქვს მეტი რესურსი იმის, რომ დაინახოს შეჭირვებული ოჯახი, დაინახოს მოწყვლადი ოჯახი და ესე ვთქვათ, დაადგინოს ბავშვის მდგომარეობა, შეაფასოს ბავშვის მდგომარეობა ოჯახში და მოახდინოს შემდეგ ამაზე უკვე მუშაობა. ამიტომ ძალიან დიდი იყო, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნისთვის. ეხლა იმ მუნიციპალიტეტების ჩართულობაზე შემდეგშიც კიდევ გითხავთ. იქამდე, როგორც ვიცი, აი დაახლოებით 64 მუნიციპალიტეტი იყო, მუნიციპალიტეტში შეიქმნა ბავშვთა დაცვისა და ბავშვთა მხარდაჭერის სტრუქტურული ერთეულები და როგორც ვიცი, სულ ახლახანს ჰქონდათ შეხვედრა საზარსუბარტანაც, სადაც კოდექსის მოთხოვნების იმპლემენტაციაზე ისაუბრეთ. აი მეტი რომ ვიყავ ამ შეხვედრის შესახებ, ზოგადად აღნიშნავდა და იყო ამ შეხვედრის შინაარსი. კი ბატონო, იცით რა არის, ჩვენ როგორც გითხარით 2008 წლიდან დღემდე მხოლოდ ორ მუნიციპალიტეტში ვმუშაობდით, თუმცა გასულ თვეს მივიღეთ დამატებითი დაფინანსება, რომლის ფარგლებში ზუსტად ახალი პროგრამის მიზანი არის ამ ბავშვთა კოდექსის იმპლემენტაციის ხელშეწყობა მუნიციპალიტეტებში და ამ შემთხვევაში ჩვენ გავზარდეთ მუნიციპალიტეტების რაოდენობა და მოვით დავამატეთ კიდევ ორი მუნიციპალიტეტი, ეს არის ბორჯომი და ასპინძის მუნიციპალიტეტები, სადაც ხელშეუწყობთ კოდექსის იმპლემენტაციას და სისტემურ დონეზე ამ მიმართულების გაძლიერებას ჩვენი რესურსის და ჩვენი ორგანიზაციის მანდატის ფარგლებში. ჩვენ
ორგანიზაციულად როგორც გითხარით მუშაობთ რამდენიმე დონეზე, ეს არის მიკროდონე, რომელსაც ოჯახის დონეს გულისხმობთ, მეორე არის მეზოდონე და მესამე არის მაკროდონე. ანუ მუშაობთ როგორც მუნიციპალიტეტებთან, ასევე ორგანიზაციულად ჩვენ ძალიან კარგი და მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს ცენტრალურ დონეზე არსებულ უწყებებთან და ჩვენს პროგრამას კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთს და ასევე ვოლდუჟენ საქართველოს აქვს ძალიან კარგი თანამშრომლობითი გამოცდილება რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტთან, ჩვენ წლები ვართ თანამშრომლობთ და ამ კომიტეტის წარმომადგენლები არიან ასევე ჩვენი ბავშვთა დაცვის და ადვოკატირების ჯგუფის წევრები. და რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი ჩვენთვის? იმიტომ რომ ადგილზე არსებული ხშირად ესე ვთქვათ გამოწვევები, თუნდაც ის რაც თქვი რომ 2016 წელს ჩვენ რაც დავიწყეთ, ანუ ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორები ჩვენც ვიყავით ამ პროცესის, ზუსტად აი ამ დიალოგის შედეგად მოვიდა, იმიტომ რომ ეს კომიტეტი ძალიან აქტიურად არის ჩართული ჩვენს პროგრამირებაში და ჩვენ ორგანიზაციულად ასევე ყოველთვის ვცდილობთ რომ ჩვენი პარტნიორები, სტრატეგიული პარტნიორები ყოველთვის იყვნენ ინფორმირებულები იმ საქმიანობის შესახებ, რასაც ვაკეთებთ და ასევე მოხდეს ერთგვარი კოორდინაცია პარტნიორებს შორის. ეს იყო მთავარი მიზანი ბატონ სუბართან შეხვედრის. მოგახსენეთ რომ ერთი თვე რაც დავიწყეთ, არც არის ალბათ გასული ერთი თვე, რაც დავიწყეთ ახალი პროგრამის განხორციელება და პირველ ეტაპზე პირველი ორი თვის განმავლობაში მიმდინარეობს ძალიან აქტიური შეხვედრები. ქონდა პირველადი შეხვედრები სამხარეო ადმინისტრაციასთანაც, გუბერნატორთან ქონდა შეხვედრა, ქონდა პირველადი შეხვედრები მერებთან და ასევე შევხვდით სოზარ სუბარს, რომელსაც უბრალოდ გავაცანით პროგრამის შინაარსი, რაზე ვაპირებდით მუშაობას და ესე ვთქვათ დავსახეთ საომალო თანამშრომლობის გზებიც, იმიტომ რომ ამ პროცესში ახლა ასევე ვარ შესწავლის პროცესში, თუ რა საჭიროებები შეიძლება ქონდეთ მუნიციპალიტეტებს, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ტექნიკური მხარდაჭერა, ასევე შეიძლება იყოს გარკვეული ესე ვთქვათ ჩართულობას მოითხოვდეს ცენტრალური ზონის უწყებებიდან, ამიტომ ეს იყო ესე ვთქვათ ერთგვარი ინფორმაციის გაცვლის შეხვედრა, საკოორდინაციო შეხვედრა და ჩვენ საკმაოდ ესე ვთქვათ პოზიტიური შეხვედრა გვქონდა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ესეთი გრძელვადიანი თანამშრომლობა გვაკავშირებს ამ კომიტეტთან, ჩვენ ამ პროცესში სრული მხარდაჭერაც ესე ვთქვათ გამოგვიცხადეს და კომიტეტი აქტიურად იქნება ჩართული ამ პროგრამის განხორციელების პროცესში. ეხლა მაინც საინტერესოა ზოგადად აი კონკრეტული დანაბიჯები გადაეთქმა იმისთვის, რომ მოსახლეობამდე, ვისაც უშუალოდ ეხება თქვა ეს კოდექსი, მივიდეს მათთან ინფორმაცია, როგორც მოხდა საერთოდ ამ კოდექსის მიღებაზე იყო საუბარი, ძალიან ბევრი ტერმინი, მაგალითად შრომითი ექსპლუატაცია ბავშვის ან ბავშვის ღირსებაზე საუბარი, ცოტა ძალიან ბევრ ასე ვთქვათ ორაზროვნებას იწვევდა ხოლმე და აშენებდა კიდეც მოსახლეობას და რაღაც გარკვეული ნეგატივიც ასევდა. რამდენად არის მოსახლეობა დღეს ასე ვთქვათ ღია ამ პროცესებისადმი და რამდენად ასე ვთქვათ ხედავს მნიშვნელობას ამ კოდექსის მიღების და შემდეგ რა თქმა უნდა მისი იმპლემენტაციის. იცით რა არის მოსახლეობაში, ალბათ ინფორმაცია ჯერ კიდევ ნაკლებია, იმიტომ რომ 2020 წლის 1 სექტემბერს მოიხსენებათ დაიწყო ამ კოდექსის იმპლემენტაცია და საკმაოდ რთულ ვითარებაში დაიწყო იმპლემენტაცია, იმიტომ რომ პანდემია დაგვემთხვა და შესაბამისად პროცესები გარკვეულწილად იყო ალბათ ჩემი აზრით ცოტა შენელებული და რა თქმა უნდა მეტი დიალოგი არის საჭირო მოსახლეობასთან იმისთვის, რომ ამის მნიშვნელობა იყოს განმარტებული. სოციალური სამუშაო მუნიციპალიტეტების დონეზე იგივე ის რაც ის დელეგირებაც ესე ვთქვათ ხდება ამ კოდექსის მიხედვით, გულისხმობს ძალიან მნიშვნელოვან მხარდაჭერას სოციალურად დაუცველი მოწყვლადი ოჯახების მხარდაჭერას და ამ მხარდაჭერაში გულისხმება რა, რომ მუნიციპალიტეტის დონეზე არსებული სოციალური მუშაკები უკვე აქტიურად იწყებენ რწმუნებულებთან ერთად, მერის წარმომადგენლებთან ერთად ოჯახების იდენტიფიცირებას, რომლებსაც ადრე უკვე ზრუნვის სააგენტო აკეთებდა, ხდება ამ ოჯახის შეფასება და შემდეგ უკვე შესაბამის პროგრამებში ჩართვა ამ ოჯახების. შესაბამის აქ ძირითადი აქცენტები მაინც კეთდება სიღარიბეზე, სიღარიბის დონეზე და ესე ვთქვათ პრევენციაც ამას გულისხმობს, რომ მოხდეს ესე ვთქვათ პრევენცია ბავშვთა დაცვის საკითხების, ეს შეიძლება იყოს და მაგალითად სიღარიბესთან ბრძოლა, ეს შეიძლება იყოს მოწყვლადი ბავშვის სხვადასხვა მიმართულებით მხარდაჭერა, მაგრამ ასევე იმ შემთხვევაში თუ მოხდება მაგალითად მუნიციპალიტეტის სოციალური მუშაკი მოახდენს იდენტიფიცირებას
სხვა მოწყვადობის კრიტერიუმის მიხედვით ბავშვის, მაგალითად შეიძლება იყოს ძალადობის кейსი, ამ შემთხვევაში უკვე მუნიციპალიტეტი ამის რეფერალს აკეთებს ისევ ზრუნვის სააგენტოზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობა ძალიან ესე ვთქვათ, პოზიტიურად შეხვდება ამ ახალი კოდექსის მიღებას და მუნიციპალურ დონეზე სოციალური სამუშაოს განხორციელებას და ალბათ მეტი იქნება გასაკეთებელი იმისთვის, რომ მოსახლეობამდე მივიდეს ზუსტი და სწორი ინფორმაცია, რას გულისხმობს ეს კოდექსი და რა ვალდებულება აკისრია ამ პროცესში ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს. ერთი კიდევ ჩვენი პროგრამის ფარგლებში, როგორც გითხარით, ჩვენ დავიწყეთ ახლა ხანს, ესე ვთქვათ, შეფასება და ესე ვიკვლევთ რა, ესე ვთქვათ, გამოწვევების წინაშე შეიძლება იყვნენ მუნიციპალიტეტები და შემდეგ იგეგმება ტრენინგების, ესე ვთქვათ, ციკლი იმისთვის, რომ როგორც გითხარით, ახალია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საუკეთესო პრაქტიკები და გამოცდილება იყოს მუნიციპალიტეტების დონეზე გაზიარებული და გარდა ამისა, ჩვენ ამ პროგრამის ფარგლებში გვაქვს ოჯახის მხარდამჭერი მომსახურებები, რომლებსაც ისე ცელულოზიანი ჩვენი ბავშვთა კეთილდღეობის პროგრამის ფარგლებში ვახორციელებდით. ეს არის კრიზისული მომსახურება, ეს არის პრევენციული кейსების მართვა და ეს არის საგანგებო რეაგირების ფონდი, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ერთჯერადად მუნიციპალიტეტებთან ერთად ვეხმარებით ბავშვებს, მოწყვლად ბავშვებს, ასე ვთქვათ, ორ შემთხვევაში თუ ბავშვის განვითარებას ან მის ცოცხლის ექნებას აფრთხე. და ჩვენ ზუსტად იგივე პროგრამების ფარგლებში ასევე გეგმავთ, რომ აქტიურად ჩავთოთ, უკვე დავიწყეთ მუნიციპალიტეტების ჩართვა და გარდა იმისა, რომ დავეხმარებით ამ მუნიციპალიტეტებში არსებულ მოწყვლად და შეჭირებულ ოჯახებს, გარდა ამისა მოხდება ზუსტად მუნიციპალიტეტის თანამშრომლების ასევე აქტიური ჩართვა განხორციელების პროცესში იმისათვის, რომ გამოცდილება იყოს გაზიარებული და ბევრი ცოდნა, ესე ვთქვათ, გადავცეთ მუნიციპალიტეტებს, იმიტომ რომ უკვე გრძელვადიანად ისინი იქნებიან პასუხისგებლები ამის განხორციელებას. ეს არის გრძელვადიანი გეგმაზე მიდა და მეკითხაი, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ ოჯახების განძლიერება მოხდეს, ისე რომ თქვათ, ერთჯერადი დახმარებებით შესაძლოა თქვათ, მოკლე ვადაში მოხდეს რაღაც გარკვეული პრობლემების მოგვარება, მაგრამ გრძელვადიანი პერსპექტივაში აღიძლებს რაღაცა ნახე შესახებ შედეგს. აი, რა საჭიროებები ჩანს და ხედავთ ჩვენს რეგიონში ამ მხრივ, ალბათ განსაკუთრებით საგულისხმოა მაღალმთიან სოფლებში სიტუაცია, სადაც არც ისე ბევრი შესაძლებლობა და ბევრი სერვისი არის ხელმისაწვდომი ასწორად ადგილობრივად. აი, რა გჭირდება ამ შემთხვევაში ჩვენს რეგიონში არსებულ მუნიციპალიტეტებში? ზოგადად რთული კითხვა და ეს არ არის, ასე ვთქვათ, ეს არის ალბათ უფრო კომპლექსურად სამუშაო საკითხი იმისათვის, რომ მოხდეს გარკვეული, ესე ვთქვათ, აი იმ პრობლემების დაძლევა, რაცაც დღეს, ასე ვთქვათ, ჩვენი მოსახლეობა უმკლავდება. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო ის, რომ ჩვენ ორგანიზაციულად გვაქვს შემუშავებული ეგრეთ წოდებული მოწყვლადობის ინსტრუმენტი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვაფასებთ ოჯახის მდგომარეობას რამდენიმე კრიტერიუმის მის მიხედვით და შემდეგ საზღვრავთ მოწყვლადობის, ესე ვთქვათ, დონეს ამ კონკრეტული ოჯახის და ამ ინსტრუმენტის გადაცემაც, ესე ვთქვათ, მოხდება მუნიციპალიტეტზე, მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურებს ვასწავლით, როგორ გამოიყენონ ეს ინსტრუმენტი და მოახდინონ ინტეგრირება ამ ინსტრუმენტის საკუთარ საქმიანობაში. ძირითადი მაინც შემთხვევების აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენს რეგიონში, იმ სოფლებში, სადაც ჩვენ გვემუშავია, მოდი სიღარიბეზე. სიღარიბე გაჭიროება, ეს არის ის მთავარი, ესე ვთქვათ, კრიტერიუმი მოწყვლადობის და განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, რომ პანდემიის შემდეგ ეს მაჩვენებელი არის გაზრდილი. დამატებით ასევე, რა თქმა უნდა, არსებობს ძალადობის кейსებიც ოჯახში, ბავშვზე ძალადობის кейსებიც და არა მხოლოდ ოჯახში და ესეც სამწუხაროდ, რასაც ბევრი კვლევა ადასტურებს, პანდემიამ, ასე ვთქვათ, ხელი შეუწყო უფრო მეტად გაზრდილიყო ამ მიმართულებით кейსები. ძალიან მნიშვნელოვანია, ხა თქვენ ძალიან კარგი რაღაც თქვით, რომ ხშირ შემთხვევაში ყველა, ესე ვთქვათ, აქტორის მხრიდან არის მაინც ერთჯერადი სახის დახმარებები და ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახებთან გრძელვადიანი თანამშრომლობა, გრძელვადიანი პარტნიორობა იმისთვის, რომ გარკვეული, ესე ვთქვათ, გარკვეულწილად ეს მოწყვლადობის მაჩვენებელი იყოს შემცირებული. სოციალური სამუშაო ზუსტად ამას გულისხმობს და ეს არის კარგი, ამიტომ არის კიდევ წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ეს არ არის, ესე ვთქვათ, ერთჯერადი ვიზიტი, ერთჯერადი დახმარება ამ ოჯახის, ფაქტიურად სოციალური მუშაკი იწყებს ნოლიდან, წერს სამოქმედო გეგმას თითო ოჯახთან მიმართებაში და სახავს გრძელვადიან პრიორიტეტებს და სამოქმედო გეგმას, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ეს ოჯახი, ესე ვთქვათ, იყოს მხარდაჭერილი. აქ არის გულისხმობა მხოლოდ და მხოლოდ
ერთჯერადაც საკვების მიტანა შესაძლებელია და ესეც ესე ვთქვათ საკმაოდ ხშირად ხდება თუნდაც ჩვენი პროგრამირების ფარგლებში რომ რაღაცა გრძელვადიანად გიწევს ოჯახის მხარდაჭერა თუნდაც იგივე საკვებით. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მეორე კომპონენტი, ეს არის უნარებზე, ესე ვთქვათ აქცენტის გაკეთება და ოჯახში უნარების ესე ვთქვათ წევრების უნარების გაძლიერება როგორც სოციალური კუთხით, ასევე ეკონომიკური კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური შესაძლებლობების გაძლიერება. ჩვენ მქონია ძალიან კარგი მაგალითები, ვახორციელებთ პროგრამას ქართულად ესე ვთარგმნით ერთად დავძლიოთ სიღარიბე, რომელიც ითვალისწინებს მოწყვლად ოჯახებთან მუშაობას, ეს ზუსტად ესე გრძელვადიანად, ეს არის 24 თვემდე 18-დან 24 თვემდე მუშაობის ესე ვთქვათ სამოქმედო გეგმა არის შემუშავებული და ჩვენ ძალიან ბევრი კარგი წარმატებული შემთხვევები გვაქვს, როდესაც ოჯახს ესე ვთქვათ დავეხმარეთ, რომ ქონოდათ ეკონომიკური შესაძლებლობები და დღემდე უკვე აქვთ ესე ვთქვათ გარკვეულ ოჯახებს შემოსავალი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ არის ისეთი საკითხი, რომელსაც კონკრეტული მუნიციპალიტეტი შეძლებს და მოაგვარებს. ეს არის უკვე გრძელვადიანი სტაბილური ეკონომიკური განვითარება, რომელიც შესაძლებლობას მიცემს ადამიანებს ესე ვთქვათ ჩაიბან ამ ასე ვთქვათ სექტორში და გაძლიერონ საკუთარი ოჯახები სხვადასხვა გზით შემოსავლების მიღების კუთხით. ამიტომ კომპლექსური საკითხია. ბოლოს მაინტერესებს, აი საკმაოდ ასე ვთქვათ რთული სათქმელია მესმის, მაგრამ ზოგადად როგორ წარმოგიდგენიათ, აი პროცენტულადან რიცხობრივად თუ შეგვიძლია თქვა, აი რა დროის მონაკვეთში რა შედეგს ველით ამ მუშაობით ჩვენს რეგიონში? ეთრადის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს რთულია იმის თქმა, რა ვადებში შეიძლება ამის დაძლევა, იმიტომ რომ ეხა ორი წლის წინ, როდესაც კოდექსი მივიღეთ და თქვით ის, რომ ეხა მუნიციპალიტეტები დაიწყებენ ამ უფლებამოსილების განხორციელებას, დაგვემთხვა პანდემია და საერთოდ სხვა განზომილებაში გადავედით, სხვა ესე ვთქვათ რიტმში და მოგვიწია ესე ვთქვათ რეაგირება უკვე პანდემიით გამოწვეულ იმ სამწუხარო შედეგებზე, რაც ჰქონდა. ამიტომ ეს არ არის ესე ვთქვათ მოკლევადიანი პროცესი და ეს არ არის პროცესი, რომელიც შედეგების დანახვას ითვალისწინებს ესე ვთქვათ ერთ თვეში, ორ თვეში. არა, ეს არის გრძელვადიანი ესე ვთქვათ ხედვა, რომელიც რაღაც შეიძლება წლების გაგრძელდეს. ახლა ეს პროგრესის გაკეთება საკმაოდ რთულია. თუმცა პოზიტიურია, იმიტომ რომ ბევრად მეტი ოჯახი ისარგებლებს ამ ესე ვთქვათ სიკეთით, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, მუნიციპალიტეტები ყველაზე ახლოს არიან მოსახლეობასთან და შესაბამისად მათ უფრო შეუძლიათ თემში შეჭირვებული მოწყვლადი ოჯახის დანახვა და შემდეგ ამაზე რეაგირების ესე ვთქვათ მორგება და საკუთარ პროგრამებში ჩართვა ოჯახების. თუმცა ესე ძალიან რთულია პრობლემის გაკეთება. თუმცა ვიმედოვნოთ, რომ ყველაფერი ასე ვთქვათ ეტაპობრივად მოგვარდება ეს პრობლემები და სოციალური ფონის ხნები ალბათ უკეთესობის გაჩერება. კი, და ძალიან ამ პროცესს და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მე ვფიქრობ, რომ იგივე მოწყვლადი ოჯახების მხრიდანაც საკმაოდ ბევრი სოციალურად დაუცველი ადამიანი ყავს ესე ვთქვათ ქვეყანას, რომელსაც ესე ვთქვათ ცდილობს, რომ გარკვეულწილად დაეხმაროს და რაღაცა ეს შეჭირება შეუმსუბუქოს. თუმცა მაინც მგონია, რომ ასევე არის მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადასადგამი იქეთკენ, რომ შევქმნათ დასაქმების შესაძლებლობები, დავასაქმოთ ეს ადამიანები და უკვე რაღაცა ეტაპობრივად ჩავხსნათ ეს ადამიანები ამ სოციალური ისე ვთქვათ დაცვის სქემიდან, მოვაძლიეროთ ეს ოჯახები ისე, რომ აღარ იყოს საჭირო ესე ვთქვათ სოციალურ დახმარებაზე დამოკიდებულება. მადლობა. ამას ახლა ჩვენ გადაცემა დასასრულს მიახლოვდა. მაყურებელს შევახსენე, რომ საუბრობდით ბავშვთუფლების კოდექსის მოთხოვნების იმპლემენტირებაზე ადგილობრივ დონეზე მუნიციპალიტეტებში და ზოგადად ბავშვების უფლებების მდგომარეობაზე და სოციალურ ფონზე რეგიონში. საკითხს ასაუბრებ გვერდებოდა სამცხე-ჯავახეთის სამხარეო განვითარების პროგრამის მენეჯერი ნინო ლორძე. მადლობა კიდევ ერთხელ გაბატონებული და ჩართვისთვის. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებით.